მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და გეტყვით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე გვიახლოვდება 26 მაისი, რომელიც თითოეული ქართველისთვის ერთიანობასთან, ერთგულებასთან და სამშობლოს სიყვარულთან ასოცირდება. მე ახლა ვიმყოფები თავისუფლების მოედანზე, სწორედ აქ 26 მაისს წვევამდელები ფიცს დადებენ და ეს ფიცის ცერემონიალი უფრო მასშტაბური იქნება, ვინაიდან ქვეყნის 12 რეგიონშიც წვევამდელები ფიცს დადებენ უძველესი ეკლესია მონასტრებიდან. ასევე გეტყვით, რომ ამ დღეს საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით არაერთი საზეიმო ღონისძიება არის ჩანიშნული, როგორც დედაქალაქში, ასევე საქართველოს ყველა რეგიონში. ნებისმიერი მოქალაქე აუცილებლად უნდა მოვიდეს, ჩაერთოს ამ აქტივობაში. განსაკუთრებულად ემზადებიან იუნკერები და სწორედ ახლა ჩემთან ერთად იმყოფებიან და მე მინდა რომ გაგაცნოთ. ასევე პირველ რიგში დავიწყებ ვიცე-პოლკოვნიკი გიორგი ვანიშვილი, დილამშვიდობის ბატონო გიორგი. პირველ რიგში თქვენთვის რა დატვირთვას ატარებს 26 მაისი? 26 მაისი არა მარტო ჩვენთვის, სრულიად საქართველოსთვის, თავდაცვის ძალებისთვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებს. 26 მაისი ჯარისკაცისთვის არის ყოველდღიური პასუხისგებლობა, რომ მოემზადოს, იმსახუროს თავდაცვის ძალებში. ასევე აკადემიის როლს გამოვყოფდი 26 მაისთან დაკავშირებით. აკადემიას დის იმ ოფიცერთა კორპუსს, რომელიც თავდაცვის ძალების უდგებად სათავეში და წვრთნის თავის ქვედანაყოფებს. აქედან გამომდინარე, მეტად საპასუხისგებლო მისია გვაქვს აკადემიას ამ 26 მაისთან დაკავშირებით. მე მინდა რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ ვუთხრათ, ვინ არიან იუნკერები საქართველოს ისტორიაში და რა მოტივებზე და ღირებულებებზე იზრდებიან? იუნკერები, იუნკერის სტატუსი ეს მეტად მნიშვნელოვანია იმ შემადგენლობისთვის, ვისაც ეს სახელი ჰქვია. ვიცით, იუნკერებმა როგორ დაიცვეს ჩვენი დედაქალაქი საბჭოთა ოკუპაციის დროს, აქედან გამომდინარე იუნკერის სტატუსი არის გამარჯვების, ასევე გმირობის ტოლფასი. იუნკერის სტატუსის ტარება თითოეული იუნკერისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და დიდი პასუხისგებლობაა. ჩვენ გვაინტერესებს ეროვნული თავდაცვის აკადემიაში რა პროგრამები მოქმედებს, რა სიახლეებს გთავაზობს ზოგადად აკადემია, ვის შეუძლია სწავლა? ეროვნული თავდაცვის აკადემია, რა თქმა უნდა, არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება და თავაზობთ როგორც საბაკალავრო პროგრამებს, ასევე სამაგისტრო პროგრამებს. ჩვენ გვაქვს 5 საბაკალავრო პროგრამა, ერთს გამოვყოფდი განსაკუთრებულად, იმიტომ წელს პირველად ხდება ამ საბაკალავრო პროგრამაზე მიღება. ეს არის კიბერუსაფრთხოების პროგრამა. აძლევს შესაძლებლობას ყველა იუნკერს, ყველა მომავალ აბიტურიენტს, რომ შემოვიდეს, ჩააბაროს ამ პროგრამაზე და თანამედროვე მეთოდებით ისწავლოს ეს ყველაფერი. რაც შეეხება ჩაბარება ხდება აკადემიაში, როგორც ყველა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარებით. შემდეგ გვაქვს შიდა ტურები, რომელიც მოიცავს ფიზიკურ მომზადებას, ფსიქოლოგიურ შერჩევას და სამედიცინო შემოწმებას. ამ ყველა შიდა ტურის გავლის შემდგომ იუნკერი აბიტურიენტი ხდება იუნკერი, რომელსაც მეტად რთული, საინტერესო გზა ელის ჩვენ. ზოგადად მოქალაქეების ინტერესი როგორი არის სამხედრო სასწავლებლის მიმართ? ინტერესი საკმაოდ მაღალია, ყოველთვის კონკურსი გვაქვს აკადემიაში ჩარიცხვისთვის და არის, ასე რომ ვთქვათ, დიდი ნაკადია, დიდი ყოველთვის ჩაბარების. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება იუნკერი ლაზარე ზაზიაშვილი, რომელიც მინდა რომ მაყურებელს გავაცნო და ლაზარე, დილამშვიდობის. პირველ რიგში თქვენს კითხავთ, როგორც იუნკერისთვის, თქვენთვის რა დატვირთვა აქვს დამოუკიდებლობის დღეს? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ძვირფას ტელემაყურებელს. ყველა ქართველს წინასწარ გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. 26 მაისი ჩვენთვის განსაკუთრებულ ღირებულებას ატარებს, ვინაიდან 1921 წლის კოჟორ ტაბახმელასთან ბრძოლის დროს სწორედ იუნკერები, რომელთა სახელსაც ახლა დღეს ჩვენ ვატარებთ, შეეწირნენ ჩვენ დამოუკიდებლობას და ბოლომდე დაიცვეს იგი. შესაბამისად ჩვენთვის ძალიან საამაყო დღეა და ამ დღეს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა. ლაზარე, ძალიან საინტერესოა, რატომ გადაწყვიტე იუნკერობა? რა მოლოდინი ჰქონდა ეროვნული თავდაცვის აკადემიაში და რა დაგხვდა? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ბავშვობიდან მინდოდა ფორმის ტარება, მინდოდა რომ თავდაცვის ძალების დიდი ოჯახის ნაწილი გამხდარიყავი. 2 წლის წინ გადავწყვიტე რომ ჩამოვარებინა ეროვნული თავდაცვის აკადემიაში. მე ამ ჩემი არჩევით ძალიან მომაყოფ.
და მოლოდინი და რეალობა ერთმანეთს ემთხვევა რასაკვირველია, ვინაიდან ეროვნულ თავდაცვის აკადემიას აქვს თავისი ვებგვერდი, აქვს სხვადასხვა პროგრამები, რომლითაც ისინი გაგვესწრნენ, აგრეთვე ჩემმა უფროსმა ძმამ დაამთავრა ეროვნული თავდაცვის აკადემია. შესაბამისად ზუსტად ვიცოდი რა მეულდებოდა, როგორი რთული გზა მქონდა გასავლელი, მაგრამ აკადემია მასწავლად როგორ უნდა დაუძლიო ეს სირთულეები და როგორ უნდა გადავლახო ყველა დაბრკოლება მომავალში. ლაზარე, ძალიან საინტერესო იქნება იმ ადამიანებს, ახლა ვინც გიყურებენ და უნდათ იუნკერობა, რა რჩევას მისცემდი? პირველ რიგში კარგად მოემზადეთ, ანუ ჩემი გადაწყვეტილება არ იყო სპონტანური, კარგად ვიყავი დარწმუნებული თუ რა მინდოდა ცხოვრებაში. ყველა ახალგაზრდამ უნდა გადაწყვიტოს, ყველაფერი სწორად უნდა აწონოს და დაწონოს. მაგრამ ის იცოდეთ, რომ ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული. თქვენ მონდომებაზე და იმაზე თუ რა გიდათ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა ლაზარე. ბატონი გიორგი ისო ჩვენთან ერთად იმყოფება. მე მინდა რომ დასასრულს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ და თქვათ რომ რამდენად მნიშვნელოვანია 26 მაისი თითოეული იუნკერისთვის და თითოეული მოქალაქისთვის და შემოგვიერთდეთ და რას ვაპირებთ ამ დღეს თქვენი გეგმა რა იქნება? როგორც გავამახვილე, როგორც თქვით, მეტად მნიშვნელოვანი დღეა თითოეული ჯარისკაცისთვის, თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის 26 მაისი ეს არის დამოუკიდებლობის დღე და ჩვენი მომავალი, ასე რომ ვთქვათ. და რაც შეეხება აკადემიას, იქნება წარმოდგენილი ერთი კოლოფის სახით, მიიღებს მონაწილეობას ამ 26 მაისის ღონისძიებაში და იქნება დაჯილდოების ცერემონიალი და ასე რომ ვთქვათ, საზეიმო ღონისძიება. დიდი მადლობა ლაზარე. უშუალოდ თქვენი იუნკერების დატვირთვა და თქვენი როლი რა იქნება ამ დღეს 26 მაისს? ჩვენ წარმოადგენთ კოლოფს, წარმოადგენთ ეროვნულ თავდაცვის აკადემიას ღირსეულად და ემოციურად რას ნიშნავს 26 მაისი თქვენთვის? რასაკვირველია, ძალიან დატვირთულები ვართ ემოციურად. ახლაც კი ცოტა ამაღელვებელია ძალიან. ამაღელვებელი დღესასწაული არის და თითოეული ქართველისთვის, განსაკუთრებით ჩვენთვის იუნკერებისთვის, როგორც წერან აღნიშნე, უმნიშვნელოვანესია ეს დღე რა. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ თქვენს და თითოეულ იუნკერს და ზოგადად აკადემიას და ყველა მოქალაქეს მე კიდევ ერთხელ გავუმეორებ რომ 26 მაისს შეგიძლიათ რომ ჩაერთოთ ამ საზეიმო ღონისძიებაში რომელიც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით გაიმართება როგორც დედაქალაქში ასევე მთლიანად რეგიონში ცენტრალურ მოედნებზე ყველა ქალაქის და იქნება სხვადასხვა კულტურული შემეცნებითი და საგანმანათლებლო საბავშვო აქტივობა შესაბამისად შეგახსენებთ რომ ფიცის დადების ცერემონიალი იქნება როგორც თავისუფლების მოედანზე წვევამდელების ასევე 12 რეგიონში. შესაბამისად თვალი ადევნეთ 26 მაისს და თქვენც იყავით აქტიურად ჩართული დაგემშვიდობებით ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.